მოგესალმებით მეგობრებო ყველას, დიდი ხანია არ ყოფილვარ, არ გამიკეთებია ვიდეო და დღეს დაგიბრუნდით და დავიწყებ იმით, რომ მე საჯაროდ მაქვს გაცხადებული, არაერთი ვიდეო მაქვს გაკეთებული, რომ სახელმწიფოსთან ერთად ჩვენც ყველა უნდა ვებრძოლოთ მკვლელ ნარკოტიკებს, რომლებიც ასე მრავლად ყრია ჩვენი ქალაქის ქუჩებში და ყველაფრის ქვეშ ბომბიდებს მაშინ როცა მე პირადად ორი ბიჭი მეძდება და კიდევ გოგო შვილები და თქვენც ზოგს შვილი ყავთ, ზოგს შვილი ყავთ, ზოგს მეგობრის შვილი და აქვე მინდა აღნიშნო ისიც, რომ განსაკუთრებით აი ეს კლუბური რაღაცა სინთეთიკური ნარკოტიკები არის მომაკვდინებელი და არ გავა ჩვენს ქალაქში კვირა, რომ არ დაიღუპონ ბავშვები აი ამ რაღაც სინთეთიკური ნარკოტიკებისგან. ეხლა მე მივეკავს ერთ-ერთი ასეთი სინთეთიკური ნარკოტიკის რეალიზატორი და მოგასწრებინებთ და შემდეგ გავიგზავნებთ. Alio. რა გინდა ძმა რა? კარგად თავარ, შენ როგორ ახარ შემოგევლე? კარგად ძმა, რა აკეთებ? რა უნდა გავაკეთო, რა ვიცი, აი დედა უნდა მოუტყნა შენ შხამს, იმენა წყალს უნდა გავატარო. ვინ და აი ეს რაღაცა ხალეობა საწამლავი. რა არის ბიჭო, რა. ეგეც მომიტანე ყველაფერი რაც გაქვს და თუ გინდა მერე მოგცეთ ფულს. მე შენ მოგიტყნა ბიჭო. შენ აბოზავ შენ როგორ იფიქრებ, შეყლეო შენ რომ ამას მე ხელს მოვკიდები და ჩემი შვილებს და ადამიანებს სასიკვდილოდ გავწირავდი, შენ აბოზავ შენ, ხა? ეხა შენ გეუბნები, შენ განდონო შენ, ეხა ერთ ჩევას მოგცე. გაიქეცი, რაც ძალა გაქვს, გაიქეცი და უკან არ მოიხედო, თორე დედა გაქვს მოთხოვნი, გაიგე? აი ამ შენ ატრავს ეხლა. გესმი? მე მომიტანე, მე უნდა ჩავყარო შენი დედა მოთხა. ბიჭო, შენ ხარ პროჭი. ისეთ ხალეობას ყიდი, შენ დედა მოთხნულო, რომ ადამიანებს იმენა სასიკვდილოდ იმეტებ, შენ განდონო შენ. რაღაცას რო ყიდი, ხო იმასაც მნიშვნელობა აქვს, რას ყიდი, შენ აბოზარო შენ, ხა? რო იცი რომ პისიათ ან გადარჩება არ მოკვდება, ვინც აი ამას მოიხმარს, შენ განდონო, შენ როგორ ყიდი ამას, შენ თუ დედა მოთხნული არ ახ. როგორ შეგიცი ეგ საიდან და მე რა ვიცოდი რა არის, მე გითხარი რა არის, ინტერნეტში. მე არ გითხარი რა არის, ხო ეს დედა მოთხნული? და მოდი ჩავყარო და შოეხლა რა ხარ გაბრაზებული? გაბრაზებული ვარ, იმიტომ რომ განდონი ხარ, ბიჭო. რატო და იმიტომ რომ აი ამ ხალეობა ჯერ როგორ იფიქრე შე დედა მოთხნულო რომ მე ამას ხელს მოვაწევდი და ამის ფულზე გავგიჟდებოდი და აი ამ ხალეობას რამეს იმას ვიზავდი, მაგრამ შეგისრულეთ, ხო წამოგიხიეთ შეგივით. ეხლა ბოლო რჩევას გაძლე. გესმის? რა არის? ბოლო რჩევას გაძლე. ეგ რა არის? Последний совет даю. Беги, не выгладывая назад, беги, тварь, а то маму вибу. Кай. აი ესეთი ნაბოზრები ადამიანებს ფინანსური რაღაცა სარგებლის დუნების მიზნით იყოლიებენ აი ამ ყოლელი ნარკოტიკის რა ვიცი გასაღებაზე. აი ხა ეს ამას ამ პიროვნებას, ამ ნაბოზარს ამას
ამაზე მეტი ვერ მოვახერხე რა ვერანაირად რომ ამაზე მეტი მე ფინანსური საშუალებები არ მაქვს შესაბამისად არც ტექნიკური აღჭურვილობა არ მაქვს და არც ტელეფონი და არც კამერები და არაფერი რომ რაღაცები გადამეყო შესაბამისად რაც მოვახერხე ის რომ დაახლოებით როგორც თვითონ იძახის 100 გრამამდე მომაკვდინებელი ნარკოტიკული საშუალება ფენტალინის გახლავთ აი ეს რომელიც დღეს არის ყველაზე უფრო საშიში ნარკოტიკი რომელიც საქართველოში აქამდე მე არ გამიგია რომ არსებობდა და სამწუხაროდ ფაქტია რომ აი ეს კვლევი ნარკოტიკი ფენტალინი რომელიც დღესდღეობით არის ყველაზე საშიში ნარკოტიკი ჩვენს ქალაქშიც გამოჩნდა. ეხლა აი ამ ნარკოტიკს მე გავატან წყალს და ეს იქნება ჩემთვის ძალიან დიდი სიამოვნება. ეს იქნება ჩემთვის ყველა ფინანსურ სარგებელზე უფრო დიდი სიამოვნება და კაიფი ასე რომ ვთქვათ. აი წავიდა ფენტალინი. თქვენი დედა მოყვა ყველასი. ვინც ჩვენ შვილებს სასიკვდილოდ იმიტებთ, თქვენ აბოზრებოთ თქვენ. აი გავატანოთ წყალს, აი ესე თქვენი დედა მოყვა ყველასი. მოკლედ მე როგორც უკვე აღვნიშნე გაცხადებული მქონდა მე რასაც შეძლებდა როგორც შემიძლია თქო მე ერთი ადამიანი ყოველთვის აი ამ შხამის წინააღმდეგ ვიმოქმედება დღეს ამ დაგემშვიდობებით მეგობრებო ახო აქვე მინდა აღვნიშნო რა სამართალდამცავების გასაგონად ამ ყველაფრის მიზანი და განზრახვა მე ერთადერთი მქონდა რომ აი ეს საწამლავი მკვლელი ნარკოტიკი რაც შეიძლება დიდი რაოდენობით მოტყუებით გამომეძალა აი ამ ნაბოზრეისთვის რომ ნაკლები ადამიანი დამიარ იყოს სასიკვდილო მომაკვდინებელი რისკის ქვეშ მე აქ სიკვდილის ხშირად რო ვახსენებ არაფერს არ ვაჭარბებ და კი ნამდვილად აი ამ ნარკოტიკს ვინც მოიხვარს 50-50-ზე ან გადარჩება ან მოკვდება. მე დაახლოებით 3 დღეა დანის პირზე ვიარე აი ამ თემებიდან გამომდინარე და მიზანს მივახციე ბოლო ჯამში იმ მიზანს რომ აი ეს კვლელი ნარკოტიკი გავატანე წყალს ამის დედა მოვტყარ მე და ვინც ამას ყიდის ყველას დედა მოვტყარ ხო ასევე სამართალდამცავებს და თუ კი ვინმეს რამე ეჭვი გაუჩნდება რომ მე ამ ნარკოტიკს აგვინახავან რამე ნებისმიერ დროს მზად ვარ მოგზადნენ გინდა სახლი გამიჩრიკონ გინდა პირადი ჩრეკა ჩამიტანონ ნებისმიერ დროს მზად ვარ ამისათვის და კიდევ ერთს დავამატებ აქვე ყველა ნარკო გამსაღებლის და აი მაგათი რა ვიღაცა იმ ზონდერ ჯგუფების გასაგონად. არავინ არ გაბედოს ის რომ რაღაცა ჩემთან გამოიწიოს რაღაცა უთომ შურიზიების მიზნით. არ გაბედოთ, არ იფიქროთ, თორე დედას მომიტყნავთ. ძალიან ცუდად დაამთავრებთ ყველა. ვინც აი მაგაზე წამოხვავთ, რომ რაღაცა ეხა ჩემზე ვითომ აი ამ ნარკოტიკის ახელის აი ესე რომ ვთქვა უხეშად თქვენზე და განადგურების გამო რაღაცა უთომ აბაროტი მომწეთ. ამის დაგემშვიდობებით და ეხლა ამ ვიდეოს ავტვით. კარგად გრძანდებოდეთ და ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ.